გამარჯობა, ეს დღისკური ერია, მე სანდრო კაჭახიძე ვარ. საპარლამენტო არჩევნებამდე 11 დღე რჩება. ორ კვირაზე ნაკლებ დრო შეგვეცოდინება, ვინ მოხვდა პარლამენტში და ვინ დარჩა მის მიღმა. კენჭისყრის დღის მოახლოებასთან ერთად ქვეყანაში პოლიტიკური პროცესები სულ უფრო აქტიურდება. კურერის ინფორმაციით, სალომე ზურაბიშვილის ტექნიკური მთავრობის პრემიერობის კანდიდატი შესაძლოა ნიკა გილაური იყოს. ნაციონალური მოძრაობის ყოფილი პრემიერი ათონელის რეზიდენციაში შესვლისას ჩვენმა კამერამ გადაიღო. რა მიზნით იმყოფება გილაური პრეზიდენტთან და უჭერენ თუ არა მხარს გილაურის კანდიდატურას? Cartiaze, ხელმომწერი პოლიტიკური სუბიექტები, მას ჩვენს სტუმრებთან გავარკვევთ. Დღეს კიდევ ერთი თემა, ერთიანი ნეიტრალური საქართველოს განცხადება, საზოგადოებრივ მოძრაობაში ფიქრობენ, რომ არჩევნების შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ანტიკონსტიტუციურად გამოცხადების პარალელურად აუცილებლად უნდა დაიწყოს მათი ამომრჩევლების გასამართლება. Დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ბიძინა გიორგობიანი, ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ერთ-ერთი დამფუძნებელი, ლელა ჯეჯელავა, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ის მე-19 ნომერი და ბოლოს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ქართული ეცნობიდან რატი იონათამიშვილი. Დავიწყებთ საზოგადოებრივი მოძრაობის ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ერთ-ერთი დამფუძნებლის ბიძინა გიორგობიანის ჩართვით. მოგესალმებით, ბატონ ბიძინა, მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. გამარჯობა. გამარჯობა. Პრობლემა რომ ამომძირკოთ მის სათავემდე უნდა მივიდეთ, ეს კი ის ამომრჩეველია, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ასულდგმულებს. ეს არის ციტატა დღევანდელი ბრიფინგიდან. გითხარით, რა არის თქვენი მოთხოვნის მთავარი მიზანი? ჩვენი მოთხოვნა გამომდინარეობს იმ ძალიან კარგი ინიციატივიდან, რომელიც გამოაქვეყნა და წამოაყენა ქართულ მოოცნებამ, სადაც ნათქვამი იყო მათ მიერ, რომ აპირებენ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღების შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის გასამართლებას და მათ აკრძალვას კონსტიტუციის საფუძველზე შეფასებას და კონსტიტუციაში დაფიქსირებას იმ ძირითადი მომენტისა, რომლის დაახლოებითი ანალოგიაც გვაქვს ჩვენ გერმანიაში ნაციონალ-სოციალისტური პარტიის აკრძალვის შემდეგ. თქვენ იცით, რომ 45 წლის შემდეგ, კაპიტულაციის შემდეგ, ამერიკის შეერთებული შტატების ინიციატივით გერმანიაში შეიქმნა გარკვეული კომისია, ჯგუფები, რომლებიც აშკარად მომხრეებს, გაცხადებულ მომხრეებს, აქ რაღაც არ არის ნადირობა კუდიანებზე, რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებიც დეკლარირებენ მათ მომხრეობას და მხარს უჭერენ მათ თავიანთ კრიმინალურ საქმიანობაში, ამ ადამიანებს დაეკისრათ იქ, ესე იგი, შეიქმნა ხუთი სახის პასუხისგებლობა. ეს იყო სისხლის სამართლის პასუხისგებლობა, ისე როგორც ნაციონალური მოძრაობის გარკვეულმა თანამდებობის პირებმა ძალიან შეღავათიანი საჯარები მოიხადეს, ან შეიწყალა, აი ამ ქალბატონმა საკუთარ თავს პრეზიდენტად მიიჩნევს, და ამ პირდაპირი დამნაშავეების გვერდით არიან ასევე საერთაშორისო სამართლის მიხედვით და პრაქტიკის მიხედვით კიდევ რამოდენიმე კასტა ადამიანებისა, რომლებსაც ეყრნობოდნენ ეს კრიმინალური რეჟიმები. ეს რეჟიმის სისტემური კრიმინალიზაცია და სისტემური დამნაშავის ეპიტეტი არ არის მათთვის დაუშვათ ვინმესგან მოგონილი, არის დადგენილება რამოდენიმე სასამართლოსი, სადაც ჩანს მათ მიერ ჩადენილი დანაშაულების სისტემატიურობა საერთაშორისო სასამართლოს მიერ სტრასბურგის ადამიანის. ბატონ ბიძინა, ალბათ მოისმენდით ქართული ოცნების განცხადებას, რომ უნდა დაისაჯონ ამომრჩევლები, ამ მოსაზრებას არ იზიარებენ სახელმწიფო პარტიაში. მე მაინტერესებს კონსტიტუცია სულ რომ პირობითად გვერდზე გადავდოთ და ვიმსჯელოთ, მაინტერესებს როგორ გესახებათ დემოკრატიულ სახელმწიფოში ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლის მხილება და გასამართლება. მაგალითად, ბოლო არჩევნებზე 2020 წლის არჩევნებს გულისხმობ, ცესკოს მონაცემებით ნაციონალურმა მოძრაობამ 523.127 ხმა, ანუ 900.000-ზე მეტი ხმა იყო. ამდენ ადამიანის გასამართლებაზე არის საუბარი? აქ ჩვენ ლაპარაკი გვაქვს არა სისხლის სამართლებრივ დანაშაულზე, თუმცა სისხლის სამართლის დამნაშავეებმა უნდა აგონ სისხლის სამართლის კანონმდებლობის წინაშე პასუხი. არის გრადაცია, არის მორალური პასუხისგებლობა და არის პოლიტიკური პასუხისგებლობა. მაშინ, როდესაც ხელისუფლება ამბობს, რომ
ჩვენ უნდა ავკრძალოთ ეს პარტია, აქ ლაპარაკია პარტიის პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე იმ სისტემურ დანაშაულებზე, რომელიც მათ ჩაიდინეს იმ პერიოდში, როდესაც ისინი იყვნენ ხელისუფლებაში. ეს ეხება არა მხოლოდ ადამიანის უფლებების დარღვევას საქართველოში, არამედ ეს ეხება ომის დანაშაულსაც. ისინი არიან ომის დანაშაულები. კეთილი, თუმცა ამ შემთხვევაში რუსეთში ამომრჩევალია, საინტერესოა, ეს არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა. აუცილებლად უნდა დაიწყოს მათი ამომრჩევლების გასამართლება, ბატონ ბიძინა. თქვენი ოპონენტები მაგალითად ამბობენ, რომ ეს არის ამომრჩევლის დაშინების მცდელობა. ამორჩეულის დაშინების მცდელობას აწარმოებენ ისინი, როდესაც მოსყიდული პოლიტიკოსების და მოსყიდული ლობისტების მეშვეობით საზღვარგარეთიდან, ევროკავშირიდან, კონკრეტულად ამერიკის შეერთებული შტატებიდან ყოველდღიურად აწარმოებენ ქართველი ამორჩეულის ტერორს. ეს არის დაშინება, თორე ის ასე ჩვენ ვამბობთ სამართლებრივ ნაბიჯებს. და ეს სამართლებრივი ნაბიჯებია, ესე იგი, ნაციონალური მოძრაობის აკრძალვის შემდგომ მათი ღია მხარდამჭერების აგიტატორების, იმ ადამიანების, რომლებიც ღიათ იყვნენ ჩართული მათ კრიმინალურ საქმიანობაში, მათი პასუხისმგებლობის დაყენება. ამ შემთხვევაში არის ღია მხარდამჭერებზე მხოლოდ საუბარი, იმიტომ რომ დღევანდელ ბრიფინგზე ესეთი შტაბაჭირვა დარჩა, რომ ამომრჩეველზე საუბრობდა თქვენი წარმომადგენელი ბატონ შაქარაშვილი, და ამიტომ საინტერესოა, მხოლოდ ღია მხარდამჭერებზე საუბარი, თუ ყველა ის ადამიანი, ვინც მაგალითად არჩევნებზე ხმას ნაციონალურ მოძრაობას მისცემს? აქ ლაპარაკია, აქ ლაპარაკი ხლა გვარებზე და სახელებზე არ მაქვს, მე ლაპარაკი უკვე სამჯერ აღნიშნე, ხო? აქ ლაპარაკია ამურჩეველზე, რომელიც აწარმოებს ღია ტერორს ქართული საზოგადოების წინაშე, სხვა პოლიტიკური პარტიების ამორჩევლების წინააღმდეგ, და მთელი ანწლების განმავლობაში წარმოადგენდა ნაციონალური მოძრაობის ხერხემალს ფაქტიურად. იქ მარტო ვანო მერაბიშვილი კი არ იყო მათ ხერხემალი. მათი ხერხემალი იყო ყველა ის ადამიანი, რომლებიც მათ აქტიურად უჭერდა მხარს, აწარმოებდა მათ პროპაგანდას და დადიოდა და იყვნენ რაღაც მათი ისეთი თავგადაკლული მხარდამჭერები, არა? და აქ ლაპარაკია პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე, როდესაც ლაპარაკია პარტიის აკრძალვაზე, პარტიის აკრძალვა ნიშნავს მათ პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე. ეს პასუხისმგებლობა უნდა გაინაწილოს ყველამ, ვინც მათ მხარს უჭერდა ამწლების განმავლობაში. თქვენ რომ ამბობთ, რომ იქ 500,000 ადამიანი უჭერსო ნაციონალურ მოძრაობასო, ეს 2020 წლის შედეგებია. უჭერდა ნაციონალურ სოციალისტურ პარტიას, იცით თქვენ? ხო, მე რა მოხდა ახლა? 10 მაგდენი უჭერდა მხარს, იგი კი ისე ვიმეორებ, მესამე ნაციონალურ სოციალისტურ პარტიას. ეს არაფერს არ ნიშნავს. მათ რამდენი უჭერდა მხარს რაოდენობრივად? რაოდენობრივად ახლა დაუშვოთ ხელისუფლებისში პარტიას უფრო მეტი ადამიანი უჭერს მხარს, ვიდრე მათ, არა? ეხ, მოდით გავმიჯნოთ მაყურებლისთვის, ბატონ ბიძინა, უფრო გასაგები რომ და ისინი გამო დიახ, უფრო გასაგები რომ იყოს, ვიზე არის საუბარი, ანუ ციტატას კიდევ ერთხელ წავიკითხავ. პრობლემა რომ ამოვძირკოთ, მის სათავემდე უნდა მივიდეთ, ეს კი ის ამომრჩეველია, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ასულდმულებს. ეს არის განცხადება დღევანდელი ბრიფინგიდან, ხომ? ანუ მე მაინტერესებს ამ განცხადების მიღმა იგულისხმებიან კონკრეტული პიროვნებები თუ ზოგადად ამომრჩევლები? არა, ეხლა პასუხისმგებლობა არის პიროვნული, პასუხისმგებლობა ვერ იქნება კოლექტიური. კოლექტიურად შეიძლება მიეცეს ამას პოლიტიკური შეფასება, მაგრამ კონკრეტული პიროვნებები, ვინც ამ რეჟიმს ასულდმულებდა და დღესაც, როდესაც ეს პარტია ოპოზიციაშია, ისევ ეწევა ანტიქართულ საქმიანობას, ეს იქნება საერთაშორისო ასპარეზზე თუ საქართველოსში შიგნით, ეს ადამიანები მაინც უჭერენ მათ ის რაღაცა კასტა, რაღაც ჩამოყალიბებული სექტასავით ადამიანების ჯგუფი დღესაც აგრძელებენ მათთვის სიცოცხლის მინიჭებას გარკვეული მხარდაჭერით, არა? კეთილი, აი მაგალითად კონკრეტულმა ადამიანმა დაუჭირა მხარი ნაციონალურ მოძრაობას. ბატონ ბიძინა, აი მაგალითად კონკრეტულმა ადამიანმა მისცა ხმა ნაციონალურ მოძრაობას, ეს საიდან გახდება საჯარო, როცა ხმის მიცემა არის ფარული? არა, ეხლა რა თქმა უნდა, ფარულია ხმის მიცემა და ხმის უფლებას არავინ არ ართმევს ადამიანებს, მაგრამ აქ ლაპარაკია კიდევ მიმეორებ ერთხელ, როდესაც თვით ადამიანი, როდესაც ახდენს თვით აღიარებას, რომ აი მე ამ ადამიანებს, მე აი ამ ანუ ღია მხარდამჭერებზე გულისხმობთ, ღია მხარდამჭერებს გულისხმობთ საჯარო სივრცეში.
Ho, deah, amazia, laparaki, romlevic, iziaremen, pasuhuzgeblubas, politicursas, moralursas, da, și șeptovici, sclisamartis, pasuhuzgeblubas, imaze, razhdeboda, da, ușatim, kasrebis kadrebze, kolelobebze, pirdapir, tartmevaze, oela, omze, sakartulos omze, orietas vatsnis, am oela pe zesa, da, menebi, igabem pasuhuzgeblubas, ratkma unde e, ce anonimul adamianes, armovit, hoti, masrom, anonimul adamianes, imaze, garcel, deses, ce anonimul adamianes, imaze, monitoring, imisasrom, eșepireba, rom, ședges, gasamartleba, dacă am partis, Constituția este doneze, anonimul adamianes, cartul maotsneba, da, ce anonimul adamianes, monitoring, imisasrom, aman armii rus, aras, udianevze, nadirovis, cudea nevze nadirobis sahe. Ratkma unde SSE ikneba. Civilizabil formaši, da, čoen ardabem zgausebit. Im Europul kvetnev zromlebit sragac სხვადასხვა იმებს ატარებდნენ ხოლმე ისტორიულად. Კეთილი, თქვენ ამბობთ, რომ სააკაშვილის მსგავსად ბევრად მცირე რიცხოვანი, მაგრამ მაინც რამდენიმე ათასი ადამიანი საკუთარი ხმის მიცემით ტოვებს პოლიტიკაში უცხო ქვეყნის ორ ჯაშუს, ციტირებ, გიორგი გახარიას და მამუკა ხაზარაძეს. Და ამის მტკიცებულებები ხელისგულზე დევსო, დღეს ითქვა. Გვითხარით, რა მტკიცებულებებზე დაყრდნობით აცხადებთ ამას? Mat mier gata uli sakme anoba romersat siseni magalitat mamuka khazaradzem daakhlovit 7 tslit daaqovna anakliashi portis mshenebloba da ami daazarada sakartvelos rogorc ekonomika aseve politikuri momavali ai erti magaliti მეორე გახარიასთან დაკავშირებით თვითონ იმ ტექსტის წერიაში იგნით რომ მან თავისი გადადგომით ხელი შეუწყო მცდელობას იმისას რომ ჩამოშლილიყო საქართველოში ხელისუფლება და ხელისუფლებაში დაბრუნებულიყვნენ ის კრიმინალები რომლებიც მთელი წლების განმავლობაში საქართველოს მართავდნენ და საქართველოს გარდა ტერიტორიებისა რომელზეც ჩვენ ლაპარაკობთ ჩვენ მარტო ტერიტორიებზე ხო ლაპარაკობთ საქართველოს მიადგა გამოუსწორებელი პოლიტიკური და politicuri და moraluri ზიანი როდესაც საქართველო იქნა დადანაშაულებული ომის დაწყებაში და რომელ რეზოლუციაზეც ხელი მოაწერა ნაციონალური მოძრაობის მაშინდელმა დელეგაციამ ევროსაბჭოში. Აქედან გამომდინარე ეს პოლიტიკური ჯგუფები რომლებიც დღეს იგივეს დავამატებდი მე აი ეს სხვადასხვა ისენი რო არიან განშტოებები მათი ხან რო შეიკრიბებიან ერთად იგივე ეს ელენე ხოშტარია და ეს ვაშაძის დაჯგუფება და ესეთი რომლებიც ხან შეიკრიბებიან ერთად ხან გაიშლებიან მაგრამ ისინი იმ ელექტორატის გარეთ ვერ გადიან რომელიც მათ უჭერს მხარს და რომელიც აი ამ კოლექტიურ ძალას აცოცხლებს ეს კოლექტიური ძალა წარმოადგენს იმ ძალას რომელიც არც ფულს არც ენერგიას და არც დროს არ ზოგავს იმისთვის რომ დააზიანოს საქართველო როგორც ევროპის ინსტიტუციების წინაშე ასევე სხვა პოლიტიკურ სცენებზე და ეს უნდა დამთავრდეს და თუ გააკეთებს ამას ოცნება როგორც დებს პირობას ეს იქნება ძალიან კარგი და ამის შემდგომი ნაბიჯი უნდა იყოს ის რაც ჩვენ დღეს განვაცხადეთ ჩვენს პრესკონფერენციაზე. Გასაგებია, მადლობა ბატონ ბიძინა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ბიძინა გიორგობიანი ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ერთ-ერთი დაფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.